ქართულმა საკონდიტრო კომპანია Maron Pastry New York-ში რიგით მეორე ფილიალი გახსნა. ამჯერად კომპანიის ობიექტი მომხმარებელს არც მეტი და ნაკლები მანჰეტენზე უმასპინძლებს, როგორც BMG-ს კომპანიაში უყვებიან მანჰეტენის ფილიალი სულ რამდენიმე დღეა, რაც გაიხსნა და მომხმარებელს ადგილზე განთავსების სერვისად სთავაზობს. Ზუსტად ორი დღეა, რაც New York-ში კერძოდ მანჰეტენზე ახალი ობიექტი გაუხსენით. Ეს არის კაფე, სადაც მომხმარებელი ჩვენ საკონდიტრო ნაწარმს დააგემოვნებს. America, New York-ი უზარმაზარი დიდი ბაზარია და მოკლე პერიოდში მოთხოვნას ვერ შეაფასებ, თუმცა დიდი სურვილი ჰქონდა, რომ New York-ში უკვე ცენტრალურ ნაწილშიც კიდევ ერთი ობიექტი გაგვეხსნა. აღნიშნავენ კომპანიაში ინფორმაციისთვის Maron Pastry New York-ში, კერძოდ Brooklyn-ში პირველი ფილიალი მიმდინარე წლის მარტში გახსნა და აღსანიშნავია, რომ საკონდიტრო Maron-ი თბილისში 4 ფილიალს და საკონდიტრო სკოლასაც ფლობს. საკონდიტრო Maron-ის მთავარი შეფი და დამფუძნებელიც დავით გორგოშიძეა, რომელიც საკონდიტრო სკოლასაც ფლობს და დამწყებ კონდიტერებს სპეციალობას ასწავლის. Ამასთან ახლახანს საფრანგეთის ერთ-ერთი საუკეთესო საკონდიტრო სკოლა ბელუე კონსუელის წარმატებით დაასრულა ეს კურსები და თანამედროვე ფრანგული დესერტების კურსების შესაბამისი სერტიფიცირებაც გაიარა და მიიღო. Როგორც მოგახსენეთ, დავით გორგოშიძე თბილისში ორ საკონდიტრო კომპანიას Maron-ს და დიდებულ ტორტებს ფლობს. წარმატებები ჩემო დავით. Baraka და ყველაფერი საუკეთესო. Პირდები მალე მოგაკითხავთ ამერიკაშიც და არც საქართველოში მოგასვენებთ. Და მადლობა ამ სიამაყისთვის. Სამშობლოს სახელით.